მოკლედ 15 წელიწადია სტომატოლოგი კაცის ცოლი ვარ. 15 წლის განმავლობაში მთელი ჩემი სამეზობლო სანათესაო, სამეგობრო, რა ვიცი, ყველასგან აბსოლუტურად მესმის, რომ ზურასთან ჩამწერი, აუთხარი, კლინიკაში მივალ, როდის იქნება კბილი, კბილი, კბილი. მოკლედ, რა ვიცი, უკვე ესე მგონია, რომ მთელ სამყაროს კბილების პრობლემა აქვთ, ხო? მე მკითხეთ, რამდენჯერ ვარ ჩემს ქმართან, სტომატოლოგთან ნამყოფი. ერთხელ, 15 წლის განმავლობაში ერთხელ ვიყავი მხოლოდ მის კაბინეტში, ისიც აი ეს წინა კბილი რო დამეპლომბა, ეს იყო და ეს. ესე იგი, დღე და ღამე ვსვავ ყავას, ჩაის და რა ვიცი, ძალიან დიდი რაოდენობით და შეხედეთ კბილებზე არანაირი ყვითელი ნადები არ მიჩნდება, რაც ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ყავის ჩაის შემთხვევაში, ხა სიგარეტს არ ვეწევი და ვინც პლუს სიგარეტსაც ეწევა იმათთან ხო საერთოდ. არანაირი ქვები არ მაქვს საერთოდ კბილებზე და ღრძილებს დააკვირდით, როგორი ღია ფერის ღრძილები მაქვს, არანაირი სიწითლე, შესიება ღრძილებზე არ მაქვს, რაც არის პარადონტოზი, კბილებიდან სისხლდენა, იწვევს უსიამოვნო სუნს და ასე შემდეგ. და რისი დამსახურება ეხლა ეს ყველაფერი? სამი პროდუქტის, რომელსაც აქტიურად ვიყენებ 6 წელიწადია ხალხო, 6 წელიწადია. ნახეთ, ეს არის კბილის პასტები. ოღონდ შეხედეთ, ერთ ცალს არ ვიყენებ, სამივეს ვიყენებ. ანუ თქვენ თუ ეხლა ღამე კბილის გახეხვა გეზარებათ და თავისით არ მოგახტათ კბილის პასტა, ესე აქ უკვე დამნაშავე არავინ არ არის, მაგრამ თუ მართლა გინდათ, რომ აი მოვლილი სუფთა, არანაირი ნადები ქვა, არ გაგიჩნდეთ, კარიესი არ გაგიჩნდეთ და პირის ღრუ გქონდეთ მოწესრიგებული და ღრძილების ანთება და ასეთი რამეები არ გჭირდეთ, აი ეს სამი პროდუქტი არის საოცრება. ეს სამი პროდუქტი არის სრულიად ნატურალური პირველ რიგში, ეს ამას უნდა გაუსვათ ხაზი. არანაირი არომატიზატორი, პარაბენი, სულფატი, არაფერს არ შეიცავს საერთოდ. ყოველ საღამოს ვიყენებ ამას, ეს არის კალციუმით, რომელიც ამდიდრებს კბილებს კალციუმით და იცავს დაჭიანებისაგან, ეგრეთ წოდებული, ანუ კარიესისაგან და ქვებს იღებს, ქვებს და ხელს უშლის ქვების გაჩენას. ეს არის მათეთრებელი ლიმნით, მათეთრებელი, რომელსაც ყოველ დილით ვიყენებ და თუ დრო მაქვს და სახლში ვარ, ვიყენებ ხოლმე აი ამ ღრძილების სამკურნალო კბილის პასტასაც, რომელიც უკვე აღარ გვაქვს. აი ამას ვიყენებ ხოლმე შუადღით, თუ დრო მაქვს, კიდევ ვიმეორებ, პროფილაქტიკის თვალსაზრისით, რომ ღრძილების ანთება არასოდეს დამიმართოს და ასე შემდეგ. თითოეული მათგანის ფასი არის 14 ლარი. არის ძალიან ძვირფასი, ნატურალური, რაც ყველაზე მთავარია და მხოლოდ ის კი არა რომ ნატურალურია, რეალურ შედეგზე გადიხართ ხალხო და აი თქვენი კბილები იქნება ესეთი, არ ვიცი, ყოველგვარი ნადების გარეშე, ყოველგვარი კარიესების გარეშე, ოღონდ ნამდვილად უნდა გამოიყენოთ, ანუ დღის ღამის კბილის პასტები და ეს ღამის შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ, თუ ღრძილები გაწუხებთ, ეს გამოიყენეთ, თუ ქვები ან კარიესი ეს, ან ცვალეთ ხოლმე და თუ სამივეს გამოიყენებთ, ასე ჩემსავით ხანდახან სახლში როცა იქნებით შუადღითაც შეძლებთ რომ გაიწმინდოთ კბილები მესამე კბილის პასტით, საერთო სასწაულის შედეგი გექნებათ. აი თუ მართლა ძალიან მაგარი შედეგი გინდათ, აგერ არის გამოსავალი და დანარჩენი ეხლა თუ სტომატოლოგებთან ვიზიტი არ გეზარებათ, ჩემ ქმარს კი სჭირდება პაციენტები და მობრძანდით და გაგაგზავნით.